დოჭვილი, ჰოთელს ან პრეფერენს ჰუალინგ თბილისის მარკეტინგული კომუნიკაციების მენეჯერი და ხათუნა დოჭვილი, საქორწინო კაბების მაღაზია დრესკოდის დამფუძნებელი. მე როგორც ვიცი, თქვენ აწყობთ შოუს, საქორწინო შოუს, რომელიც გაიმართება ჰუალინგში. რატომ გადაწყვიტეთ ესეთი შოუს ჩატარება? რაღაცა სპეციფიკურია მაინც. აი როგორ ფიქრობთ, რომ ეს აინტერესებს ხალხს, მოთხოვნადია თუ? მოგესალმებით. სალამი. იცით როგორ არის, ჩვენი სასტუმრო საერთოდ მიჩნეული არის საქართველოს მასშტაბით, როგორც ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სივრცე, სადაც შეგიძლია რომ გადაიხადო, გააკეთო ორგანიზება რაღაცა გრანდიოზული ქორწილის. ამიტომაც იმდენად აქტიურად დავიძარეთ ამ მიმართულებით და იმდენად ბევრი ქორწილი უკვე ჩავატარეთ, რომ შარშან გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვეტარებინა საქორწინო შოუ და არა გამოფენა. ანუ მარტო გამოფენა არ არის, ამას მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის კომბინირებული ერთად, რომელიც მოიაზრებს, რომ ერთ სივრცეში წყვილებს შესთავაზო ყველანაირი, თქო, სერვისი და პროდუქტი, რაც არის ქორწილთან დაკავშირებული. ანუ ამში ეს შოუ მოიცავდა ყველაფერს ერთად. ანუ არა მხოლოდ კაბები, ალბათ გაფორმება საქორწილო და ეს არის, როგორც თქო, საიუველირო კომპანიები, საკონდიტროები, ტორტი, ანუ თავარია კაბა, იპოვოს კაცი და პირიქი და დანიშნულება. შეიძლება კაცსაც გახვედრებენ, ნიკოლოს, თავარ დეტალამ თარმეს. ხო, შეიძლება კაცსაც გახვედრებთ. რისი თქმა მინდა, რომ აი ამ გამოფენასთან ერთად ჩვენ თავაზობთ მეკორწილებს, ასე ვთქვათ, მუსიკალურ შემსრულებლებსაც. თავაზობთ ძალიან ცნობილ დიჯეის, თავაზობთ ჯაზ შემსრულებლებს, სხვადასხვა ცეკვებს, როგორც ნაციონალურს, ასევე საერთაშორისო. ანუ არაქართველებსაც ალბათ, ხო? კი, რა თქმა უნდა. ამიტომაც შარშანდელი ღონისძიებიდან დაინტერესება იმდენად გაიზარდა, ნუ შარშა მაგალითად 500-მდე სტუმარი მოვიდა, უბრალოდ დაინტერესება, ასებული დასწრება უფასო, ასე თქვა, ყველა შეუძლია რომ მოვიდეს. იმდენად გაიზარდა ეს დაინტერესება, რომ ეს სწორედ გადავწყვიტეთ, რომ წელსაც გავიმეოროთ და ნიშანდობლივია, რომ ზუსტად 14 მაისს, როგორც შარშან, წელსაც 14 მაისს ველოდებით ყველას, ვინც აპირებს და განსხვავება რა იქნება, თქვა, შარშანდელ შოუსთან შედარებით წელს? განსხვავებები იქნება საკმაოდ. დავიწყოთ იქიდან, რომ მასშტაბი გაიზარდა თვითონ მონაწილეების. შარშან ყავდა 30-მდე კომპანია, ახლა უკვე 40-ზე მეტი კომპანია მოდის. განსხვავება ასევე მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ გავწდით, ასე ვთქვათ, ღონისძიებათა დარბაზის ფარგლებს, სადაც ტარდებოდა ეს ღონისძიება და გადავინაცვით, ანუ გავფართოვდით. ხო, ნუ თად ზღვის პირას ვერ ჩავედით ჯერ, მაგრამ მალე ახლოს. ანუ გამოდერმე კომპანია იქნება წარმოადგენილი თვითონ სასტუმროს ლობიშის შესასვლელშიც. შესასვლელთან გარეთ იქნება, ასე ვთქვათ, საშუალება, რომ იქ გადაიღონ ფოტოები სპეციალური პატარა ავტობუსის საშუალებით, რომელიც ახლა ძალიან ტრენდული ყოფილა. ასევე ყავს კადილაკი, ძალიან ძვირფასი, ყავს პატარა ვინტაჟური მანქანები, ანუ ყველანაირი სერვისი და მინდა მინდა ხაზი გაუსვა, იცით რა, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ადამიანის მოთხოვნას მოვეწონოთ. და გემოვნება დაკავშირდეს. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ვიღაცას მოსწონს ქართული ტრადიციული ქორწილი, ვიღაცას მოსწონს ევროპული თანამედროვე. ამიტომ წარმოდგენი იქნება ყველანფერი, რაც დაინტერესებს ყველას. ხო, ანუ ნებისმიერი გემოვნების ადამიანს ერგებით. აი ნინოს მინდა ვკითხო, ხათუნას. უკაცრავად ხათუნას პირიქით. თქვათ, კიდევ რა დამატებითი სერვისები შეიძლება კონდეს სასტუმროს? ან თუ ამ შემთხვევაში დრესკოდის ახო პირიქით. მაშინ თქვენთანაც მაქვს კითხვა, მაგალითად ამ შოუზე მხოლოდ დრესკოდის კაბები იქნება, ან ქორწილებს, ვისაც უნდა რომ ჰუალინგში გადაიხადოს გრანდიოზული ქორწილი? თქვენ ხართ ოფიციალური მხარდამჭერი ხო ამ შოუსი? ამ შოუზე პირადად მხოლოდ ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას ქორწილების მხრიდან, კაბები, დიზაინი, გაფორმება. ეს მზა კაბებია თუ თქვათ შეუძლია შეიკეროს? ადგილზე იკერება, ყველაფერი არის აქ საქართველოში შექმნილი ინდივიდუალურად. შეუძლია რომ პატარძალმაც მოირგოს. ინდკერვა რო ერქვა ნადიდეს. ზუსტად. ეხლა სხვა წერს ინდკერვის კაბამას. და პატარძლისთვის თქვენ მხოლოდ კაბა არ არის მნიშვნელოვანი. თქვენ თუ თავაზობთ აი ესეთ მომსახურების, როგორც არის საქორწილო ვარცხნილობა, მაკიაჟი, თქვათ შეიძლება ფეხსაცმელიც იყოს, თუ შედის ა სერვისში, დრესკოდი. ეს სერვისში გავაკეთეთ, ანუ ეხლა პატარძალს რაც ჭირდება, აი რაზეც უოცნებია, ყველაფერი არის ერთ სივრცეში, მოთავსებული.
დრესკოჩი და აბსოლუტურად დიზაინი, ქორწილის დიზაინი, ცერემონიალი, ხელისმოწერის, თაიგული, ფოტო ვიდეო გადაღება, ანუ აი ყველაფერი უნდა მობძანდეთ და უკვე ანუ თავარია ვისულობთ და უკვე თქვენ მერე უნდა მობძანდე. წადი ეკო, წადი. წადი. სასტუმრო დამატებით სერვისს თავასობს, ანუ იმ წყულს, რომელიც დაუშვათ მაგლოკაციაზე გადაწყვეტს ამ არაჩვეულებრივი დღის აღნიშვნას. კი, სხვათაშორის გვაქვს ჩვენ სპეციალური შეთავაზება, ანუ ჩვენ როგორც მასპინძელი სასტუმრო და ორგანიზატორი, ასევე ვიღებთ მონაწილეობას ამ ღონისძიებაზე, გვექნება ჩვენი კუთხე წარმოდგენილი, სადაც გვექნება რაღაც სპეციალური პაკეტები, მენიუები და თქო წყვილი, რომელიც დაჯავშნის თავის ასე ვთქვათ, საოცნებო ქორწილს მაისის ბოლომდე და შემდეგ უკვე ნებისმიერ დროს გადაიხდის ქორწილს, მას ძალიან ბევრ ასე ვთქვათ ბენეფიტს ვთავაზობთ. ის გადავრჩენია, რომ დაგეგმოთ ჩვენი სამომავლო ქორწილები. იქვე შეგიძლიათ დაჩეთ თაფლობისთვის პირველი ორი დღე იქვე გაატაროთ და არ ვიცი, სპაც გაქვთ ალბათ, სადაც შეუძლია დაისვენოს სტუმარმა და ახალ. აი სწორედ ეს მინდა რომ აღნიშნო, რომ სასტუმროში ქორწილის გადახდა არის ერთი დიდი ფუფუნება და ერთი დიდი უპირატესობა, იმიტომ რომ არის ფაქტი, რომ ერთ პაკეტად შეკრული. ჩვენ ყავს ფრანგი შეფზარეული, რომელიც ფანტასტიკურ კერძებს ამზადებს, როგორც ქართულს, ასევე ევროპულს. სტუმრებს შეუძლია, ვთქვათ, შემდეგ დიდი ესეთი ჟრიამულის მერე დარჩნენ ჩვენთან სასტუმროში და აღარ ქონდეთ პრობლემა, ვინდაждდება მანქანაზე. შეიძლება თქვა პატარძალი ქორწილამდე ჩვენს სალონში შევიდეს თქვა სხვა რეკრეაციული პატარძალი კაბა ეს კაცებიც ახსენეთ ბაბაკაცმაც ხო შეიძლება რომ და აი რა ავარია და ერთს ვიტყვი ძალიან მნიშვნელოვანს რომ დღევანდელი კვირის მთავარი ფიგურა იქნება რეალური ნეფე პატარძალი და სწორედ მის გარშემო ანუ ნამდვილ ქორწილს ხორციელდება და ყველაფერი და ყველა სტუმარი ვინც მოვა თავს იგრძნობს რეალურ ქორწილს. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, მაყურებელს ვეთქვი არ დაგავიწყდა დღეს 12-ის ნახევარზე აუცილებლად უყურეთ ახალგადაცემა შინაურებს ჩვენ გემშვიდობებით. მე შემდეგ კვირამდე გემშვიდობებით დროებით. დროებით.